ჩვენ გავაუმჯობესებთ სონიკს მის სუპერსონიკის ფორმაში GTA 5-ში. დოქტორ ეგმანმა ყველა ქაოსის ზურმუხტი მოიპოვა და სონიკის მეგობრები გაიტაცა. ამიტომ მოგვიძევს ყველა მისი რობოტის დამარცხება, რომ ქაოსის ზურმუხტები მოვიპოვოთ და ჩვენი სუპერსონიკის ფორმა ყველაზე ძლიერად განვავითაროთ. შევძლებთ თუ არა მსოფლიოს გადარჩენას? წავედით! რა ჯანდაბა მოხდა? საკმაოდ თავბრუდახვეული ვარ. მგონი დოქტორ ეგმანთან და მის რობოტებთან ვიბრძოდი. დარტყმა მივიღე და მოიცადე, იქ ჩემი მეგობრებიც იყვნენ. ძალიან ცუდად ვარ, მაგრამ უნდა ავდგე ახლავე. ბოლოს და ბოლოს ავდექი და ერთი წუთით. ეს რა არის? არ მჯერა, ეს დოქტორ ეგმანია და მისი ყველა რობოტი და ისინი ჩემი მეგობრები არიან? არა. გამარჯობა, სონიკ, როგორ ხარ? როგორც ხედავ, ბოლო ბრძოლა ჩვენ მოვიგეთ და ეხლა შენი ყველა მეგობარი ტყვეობაშია, რადგან მე მაქვს ზურმუხტების ძალა. ჩემი ყველა რობოტი გაძლიერებულია ქაოსის ზურმუხტების ძალით და შენ უბრალო საცოდავი ხარ, რომელმაც ვერაფერი გააკეთა. შენ მართლა გჯერა ეგ? როგორც კი ცოტას მოვკეთდები, ყველა რობოტს გავანადგურებ, ჩემს მეგობრებს გადავარჩენ და შემდეგ. და შემდეგ არაფერი, სონიკ, დამარცხდი. ეს შენი დიდი ფინალია. ყველა რობოტი დამალავს ზურმუხტებს ისეთ ადგილებში, სადაც მათი პოვნა ძალიან რთული იქნება და იქ იქნება გამოცდები, რომელთა გავლაც შეუძლებელია. თუ რომელიმეს მიუახლოვდები, ისინი გაგანადგურებენ უბადრუკო. დიახ, დოქტორ ეგმან, აქ მოვაწყობ შეუძლებელ გამოცდას ბევრი რობოტით, რომ დავამარცხო იდი. როგორც კი გამოვჯანმრთელდები, თქვენ ყველას გაგანადგურებთ და შემდეგ კი დიახ? დიახ, შეწყვიტე სისულელეების ლაპარაკი. მე გამოვიყენებ ყველაზე ძლიერ ზურმუხტს, რომ გავაძლიერო უზარმაზარი ყოვლისშემძლე რობოტი. ეს შენი დასასრულია, სონიკ, ასე რომ უმჯობესია დაემშვიდობო. რა? არა, ერთი წუთით. აა, არა, რა ჯანდაბა! ყველანი გაიქცნენ და მე მარტო დამტოვეს ამ კოსმოსურ ხომალდში. როგორც ჩანს, თავად მომიწევს თავის გართმევა. აქედან უნდა გავიდე და ყველა ზურმუხტი მოვიპოვო, რომ გადავიქცე სუპერსონიკად და ყველა ის რობოტი დავამარცხო. როგორც ჩანს, მთელი ჩემი ძალა უნდა გამოვიყენო და დავიწყო ეს ყველაფერი, რატომაც არა. აი, მტრები არიან და ესენი არიან Metal Baby სონიკები. ესე იგი შენ ჩემსავე რობოტ ბეიბებს გამომიგზავნე ეგმანო. იცოდე, ჩემი ძალა უკვე დაბრუნდა. ჰა. და ეს ბეიბები ჩემთვის პრობლემა არ არის. ერთი ნაკლები და ესეც წავიდა. გაეთრიეთ აქედან. აქ ძალიან ბევრია. უკეთესია ამ მხარეს წავიდე. ხო, და ერთი წუთით ამას ზემოდან გადავხტები. სონიკური გასროლით დავარტყამ. წავედით, წავედით. სონიკური გასროლა თქვენთვისთვისაც. ხო, თუმცა ერთი წუთით. აქედან ვერ წახვალ ვერსად. უბრალოდ კიდევ ერთი რობოტი მელოდებოდა. მომიწევს უკან დავბრუნდე, საიდანაც მოვედი. როგორც იყოს, ისინი უკვე დავამარცხე და ახლა აქედან. მიიღე ეს! შენც მიიღე! ხო! ჩუპა, ჩუპა! უი! თითქმის ჩავვარდი სიცარიელეში. ცოტაც და გადავარდებოდი. უბრალოდ უნდა გავყვე აქეთ და აქ შევხვდე. აქ ძალიან ბევრია. ხო, აქედან გაეთრიეთ. წავედით. გავწმენდ გზას ყველა რობოტისგან, სანამ პირველ ზურმუხტამდე მივალ. მიიღე ეს პატარა რობოტო. შესანიშნავია. აქედან გავივლი და ვაუ, გაეთრიე ჩემი გზიდან. აქაც როგორც ჩანს გზა აღარ არის, კარიბჭეები დაკეტილია. აქედან გაეთრიეთ თქვენ წყეულო რობოტებო. როგორც ჩანს აქ უნდა ავიდე. და აი აქ ვარ. გაეთრიეთ ჩემი გზიდან. რა ჯანდაბა, ეს პირდაპირ სიცარიელეში მიდის, თუმცა როგორც დოქტორ ეგმანს ვიცნობ, ეს აუცილებლად მახეა. ხო, ზუსტად ვიცოდი. ახლა იმ კარიბჭემდე უნდა ავიდე. აი იქიდან, აი აქ ვარ. ვაუ, თითქმის დავეცი, მაგრამ ახლა აქედან გავაგრძელებ. ხო, ეს მომწონს. ცოტა პარკური, სრულყოფილია. და ახლა აქედან გავაგრძელოთ. კარგი, მგონი აქედან არის გზა. უკვე უფრო თავისუფალია ყველაფერი. როგორც ჩანს, იქით არაფერი ჩანს და აქეთ. ღმერთო ჩემო, მივედი! მეტალ სონიკი! მომეციე ქაოსის ზურმუხტი ახლავე! რა გონია, ვინ ხარ? დოქტორ ეგმანმა დამიქირავა, რომ დავიცვა ეს ზურმუხტი და თუ საჭირო იქნება დაგამთავრებ. მე ვარ მეტალ სონიკი და დაუმარცხებელი ვარ. მაშ, ნება მომეცი ეჭვი შევიტანო. სონიკური მორევი! ხო, თუ ეს შენთვის დაუმარცხებლობაა, მგონი სხვადასხვა წარმოდგენა გვაქვს. ეხლა ბოდიში, ეს ქაოსის ზურმუხტი მთლიანად ჩემი იქნება და ბოლოს შევძლებ გავხდე სუპერსონიკი. ხო, მომეცი მთელი შენი ძალა, ქაოსის ზურმუხტო. დროა გადავარჩინო მსოფლიო. აი ასე მომწონს, სუპერსონიკის ფორმა მიღწეულია. ეხლა კი შევძლებ კოსმოსში ფრენას. შენ გეძებ, დოქტორ ეგმენ და შენს ყველა რობოტს. და ბოლოს, აი აქ ვარ. ეს რა ჯანდაბაა? უა, რაღაც საკმაოდ უცნაური ტრასაა. რა ხდება? მე ბალაყენე გამოცდა, რომლით გამოვაც შეუძლებელია ზურმუხტის მისარიება. თუ იმესმა გადააჩინოს ეს სურები და მიიღოს ქაოსის ზურმუხტი, მოუწევს მთელი ეს მოტოციკლის ტრასა გაიაროს. მაგრამ ნებისმიერი მოტოციკლი არ გამოდგება, მხოლოდ ერთი კონკრეტული მოტოციკლი გამოდგება. ასე რომ ეს ყველასთვის შეუძლებელია. ეგ დასასრულია. აჰა, როცა სუპერსონიკი არ ვიყავი შეიძლება, მაგრამ ეხლა როცა ვარ, რა თქმა უნდა მაქვს. სუპერ მოტოციკლი, დიახ. ახლა ნახავ სუპერსონიკის ძალას. ემისსულელო რობოტო, არაფერი და არავინ ვერ მომერევა და ამას ახლავე დაგიმტკიცებ. დიახ! ამ სულელურ გამოცდას სუპერსონიკის სუპერ მოტოციკლით გავივლი. უი, ერთი წუთით, ის იქ ცეცხლია, უნდა ავიცილო. წავედით, წავედით! ერთი მხრიდან, მეორე მხრიდან. თუ პირპიტების კიდეებზე გავივლი, ცეცხლს საერთოდ არ შევეხები. ეს ნიშნავს, რომ გამოცდას მარტივად გავივლი. ახლა დროა გავაგრძელო და ამ რამპაზე ავიდე. წავედით, წავედით! რაღაც, რაც მხოლოდ ჩემსავით სუპერ მოტოციკლს შეუძლია. აი, მივდივარ! დიახ, კარგი. ახლა დროა აქ ავიდე. თუმცა ცოტა რთული ჩანს. შემიძლია. ყველაფერს სწორად ვაკეთებ. პირდაპირ, წავედით, წავედით, დიახ. ნამდვილად საოცარი გზაა. შესანიშნავია. შესანიშნავია. საკმაოდ მარტივად ვუმკლავდები. დიახ. სუპერსონიკის ძალა რომ მაქვს, ეს საოცარია. ეს მაძლევს შესაძლებლობას ისეთი რაღაცეები შევძლო, რაც არასდროს მეგონა რომ გამომივიდოდა. და რა თქმა უნდა, მაძლევს შესაძლებლობას ჩემი მეგობრები გადავარჩინო. და ყველას გადარჩენაც შემიძლია, როცა სუპერსონიკის საბოლოო ფორმას მივიღებ. ასე რომ, წავედი, შეხედე ამას. დიახ, ეს საოცარია. აქ გავაგრძელებ. ახლა აქეთ და ერთი მაგარი ტრიალი მაქსიმალური სიჩქარით. დიახ, აქ ავდივარ და ახლა დროა ამ უცნაურ ადგილას ტრასას გავყვე. კარგი, აქ ყველაფერს სასწორზე ვდებ. თუ ერთხელაც კი წყალში ჩავარდები, ჩემი მოტოციკლი გაფუჭდება და ემის გადარჩენის შანსი აღარ მექნება. მაგრამ თუ ასე გავაგრძელებ, კი, შემიძლია ამის გაკეთება. წავედით, წავედით! ახლა ფერს ვცვლი. სუპერ, სუპერ, ძალიან კარგად გამომდის. დიახ. ახლა მწვანეზე. აი ასე კეთდება საქმეები. წავედით, წავედით! ამაზე ვტრიალებ. და არა, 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 მეგონა რომ ჩავარდებოდი, მაგრამ სუპერმოტოს სუპერ ტურბოც აქვს. და თუ დროულად გამოიყენებ, ყველაფერს გადაურჩები. წავედით, წავედით, დიახ. ამას მარტივად გავივლი. არა, არა, ცეცხლი! კარგი, ფრთხილად უნდა ვიყო და გვერდიდან ავუარო ცეცხლს, თორემ მოტოციკლი აპეთკდება. წავედით, წავედით! ახლა ამ პლატფორმებს ზემოდან გადავხტები. დიახ! მგონია რომ მეტალ ეიმი გაკვირვებულია რომ სუპერსონიკის სუპერმოტო მაქვს. და იცი, ამ სუპერმოტოს წინ კრისტალი აქვს. და იცი რისთვის არის ეს კრისტალი მეტალ ეიმი? დიახ, სწორედ ამისთვის. ეს კრისტალი იმისთვისაა, რომ პირდაპირ წყალში გაგზავნო. მაშ, ნახვამდის სულელო, მოიცადე. ამ სუპერმოტოს ემის საკნის გატეხვაც შეუძლია. დიახ, დიდი მადლობა სონიკ, გადამანჩინე, შენ საუკეთესო ხარ. ეხლა ზურმუხტი მთლიანად შენია, რომ კიდევ უფრო განავიფარო შენი სუპერსონიკის ფორმა. მადლობა ძვირფასო ემი, ასე მოვიქცევი. ახლა მივიღებ სუპერსონიკის ახალ ფორმას და პირდაპირ წავალ ჩვენი მეგობარი ტეილსის გადასარჩენად. სწრაფად. დაიქე სწრაფო მონაწილეო, დაჩ მხოლოდ 20 წამი, რომ გაალაიქო, გამოიცადო არხი და ჩართო ზარი, რათა გააუმჯობესო სუპერსონიკის ფორმა. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას სუპერსონიკი, შეძლებ ისეთივე ძლიერი იყო როგორც ის. ასე რომ შენს ადგილას ვიჩქარებდი, დრო იწურება, იჩქარე! იჩქარე, დიახ! მომეცი შენი მთელი ზურმუხტის ძალა, ეს არის სუპერსონიკის მეორე ფაზა. დიახ, საოცარია. ეს ძალა და ეს სიმტკიცე კიდევ უფრო ძლიერად მაქცევს. ასე რომ მოემზადე, ტეილს, მე გადაგარჩენ ამ სუპერსონიკის ძალით. დიახ! და აი აქ ვარ. უაუ, უაუ, უაუ! აქამდე მოიყვანე ჩემი მეგობარი ტეილზი. მართლა? ასე შორს? თუ გინდა შენი მეგობარი ტეილზი, ძალიან გაგიჭირდება მისი დაბრუნება, იმიტომ რომ შენ მალე ზღვაში ჩაგკლაპავენ, ზუსტად ისე, როგორც ზურმუხტს, რომელსაც ვერავინ ვერასდროს მოიპოვებს. და რა თქმა უნდა, აქ მოსასვლელად მოგიწევს დაამარცხო ყველა მეტალ ტეილზი, რომელიც მე თვითონ შევქმენი. მგონი დროა ვაჩვენო რა ძალა აქვს სუპერ სონიკს მეორე ფაზაში. სად ეს ახლა? ჰო! წამო, წამო, ყველას დაგამთავრებთ. მიიღეთ ეს, ეს და ეს. ჰა, მე ვარ სუპერ სონიკი მეორე ტონეზე და ბევრად უფრო ძლიერი ვარ ვიდრე თქვენ. ნახე ეს ძალის სხივი. ჰო, მიიღეთ სხივი, თქვენ ყველა მლუზეღები. მაგარია, მაგარია, ყველას ვანთავრებ. თუმცა მგონი აქ კიდევ არიან. აჰა, ვიპოვე ისინი, მიიღეთ ეს. ჰო, ჰო, აი ასე. წამო, წამო, მიიღეთ ეს. ჰო, გამეცით გზა. სუპერსონიკი მეორე ფაზაში ყველას გაგანადგურებთ. ეს ის ტესტია, რასაც ის ლუზერი მეტალ ტეილსი აკეთებდა და თითქმის უფრო რთული იყო. მოტოციკლეტის ამბავი. წამო, წამო, მიიღე ეს. ხო, ხო, აუ, რობოტებო, მართლა გგონიათ რომ ჩემთან გამოგივათ რამე? ნუ გამაცინებთ. ხო, მოდი აქ, სულელო. შენ ჩემთვის მოწინააღმდეგე არ ხარ. არც შენ და არც შენი მეგობრები. ხო, კარგი, მგონი თითქმის აღარავინ დარჩა. უი, აქ რამდენიმეა. ეს სცადე და შენც. წამო, წამო, ეს ჩემი ძალა. დიახ, ამ სხივით ყველას რამდენიმე წამში გავანადგურებ. რა საოცრებაა! ყველა გზიდან ჩამომეცალეთ რობოტებო. ეს სუპერსონიკის ძალაა. გაგასწავლით, რომ თქვენზე დიდთან არ უნდა გქონდეთ საქმე. აი ესეც, ბოლო ორი მცველი, გასინჯეთ ეს. როგორ მოგეწონათ ჩემი ძალა, სუპერსონიკის აფეთქების ტალღა. ყველა გარეთ, მომეჩვენა თუ აქვე ვიღაც იმალება, ბოდიში მეგობარო, აი ესეც. ჯობია ზღვაში წახვიდე და მოკლე ჩართვა მიიღო. ახლა კი. ვერც ერთმა შენმა სულელურმა რობოტმა ვერ შემაჩერა. დამიბრუნე ჩემი მეგობარი და ჩემი ზურმუხტი, თორემ ძალიან ცუდად დამთავრდება. იცადე, არ ვიცოდი ასეთი ძლიერი თუ იქნებოდი. რა სიკვი თუ გარიგებას შემოგთავაზებდა. გარიგება გინდა? მშვენიერია. რატომ არ დავამტკიცოთ ეს გარიგება? ჩახუტებით! სულელო რობოტიკო, ვერ შემაჩერებ, რომ ჩემი მეგობრები და მსოფლიო გადავარჩინო. ტეილს, მე გაგათავისუფლებ. მადლობ სონიკ, სიცოცხლე გადამიჩინე, საუკეთესო ხარ. ეხლა სწრაფად გამოიყენე ზურმუხტი, რომ სუპერსონიკის ფორმა გაიუმჯობესო, სანამ ზღვა მას შთანთქავს. რა თქმა უნდა, ტეილს. უკვე მზად ვიყავი ამის გასაკეთებლად, სანამ ამას იტყოდი. ასე რომ წავედით. ეს ჩემი ახალი სუპერსონიკის ფორმაა, ზურმუხტების ძალით. უკვე ვიცი. ვაუ, ეს უბრალოდ დაუჯერებელია. ახლა ნამდვილად მზად ვარ. გადავარჩენ კნაკლსს და დავამთავრებ მეტალ კნაკლს მთელი იმ ძალითა და ენერგიით, რაც ახლა მაქვს. დიახ. აქ ვარ, იჯულებითი დაშვება, მაგრამ მოვედი, ეს რა ჯანდაბაა? ეს ისეთი გამოცდაა, რომელსაც ვერავინ გაივლის, ვერავინ გადაარჩენს კნაკლს და ვერავინ მიიღებს წითელ ქაოსის ზურმუხტს, იმიტომ რომ ამისთვის ყველა ქვა უნდა გაანადგურო. თითოეული უფრო დიდი და უფრო მაგარია ვიდრე წინა და არავის აქვს საკმარისი ძალა ან სიმტკიცე რომ ეს შეძლოს. აი ასეა. იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ მიცნობდი მე, სულელო რობოტიკო. გინდა ნახო რა არის ძალა, გინდა ნახო რა არის სიძლიერე. აი ეს შეუძლია სუპერსონიკს თავის მესამე ფაზაში. დიახ, ზღვის კლდე უკვე აღარ არის პრობლემა. ეხლა კი მოგვიწევს ვნახოთ მაგმური კლდე. ეს ბევრად უფრო მაგრად გამოიყურება. შეიძლება ჩემმა მუშტებმა მასზე გავლენა არ მოახდინოს. აშკარად ჩანს, რომ დიდად არაფერს უშავებს. მაშ, რასაც ახლა გავაკეთებ, იქნება მუშტების ტყვიამფრქვევი. დიახ, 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 ჩემი მუშტები ძლიერია და თუ მათ მილიონჯერ გავიმეორებ, მაშინ ამ კლდეს გადავაგდებ. დიახ. დიახ. მაგმატური ქვა დავარდა. და ახლა ესა ჯოჯოხეთის ქვა. კარგი, მგონი ამაზე მუშტების ცვიმაც ვერაფერს გახდება. აშკარაა, საერთოდ არაფერს აკლებს. მაგრამ ბაზასაც ვუტევ, რატომ არ ვუტევ იქ ბირთვს? აქ ვარ! ნახავ რას შეძლებს ჩემი მთელი ძალა. ნახე ეს! იმდენად სწრაფი და ძლიერი ვარ, რომ მრავლდები და სხეულის ყველა ნაწილით ერთდროულად ურტყამ ბირთვს, მთელ ქვას. დიახ. წადი ჯოჯოხეთის ქვა. ეს ძალიან ადვილი იყო. ეხლა კი მთვარის ქვის დროა. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი და საშიში. მგონი ამისთვის შე ჩემს სუპერსონიკ ძალას მაქსიმალურად გამოვიყენებ. წავედი, დიახ. ეს არის გათავისუფლებული სუპერსონიკის ძალა. ამ გამანადგურებელი დისკებით ნელ-ნელა მთვარის ქვას მთლიანად დავჭრი. დიახ, ეს არის ძალა, ეს არის ძლიერება, ეს არის ოსტატობა. ეს არის სუპერსონიკის ძალა. დიახ. დიახ, ვანადგურებ და ვჭრი მას. და ბოლოს ასე მთავრდება მთვარის ქვა. ახლა მოემზადე მეტალ ნაკლს, დავასრულოთ ეს. ჰა. ჰაჰა, მართლა გგონია რომ ჩემს წინააღმდეგ შეძლებ? მე უფრო მაგარი ვარ ვიდრე ეს ყველა ქვა ერთად. მხოლოდ ერთი გზა არსებობს რომ დავრთმუნდე. უნდა მოგაშორო ჩემს მეგობარს და ჩემს ზურმუხტს. იახ, და ამით შეგამოწმო. გამანადგურებელი ენერგიის ბურთები. დიახ, დიახ, დიახ. და ეხლა. წადი აქედან მეტალ ნაკლს. აშკარა იყო რომ ჩემს დარტყმებს ვერ გაუძლებდი. და ასე თავისუფალი ხარ ნაკლს. დიდი მადლობა სონიკ, შენ საოცარი ხარ. ბოლოს და ბოლოს თავისუფალი ვარ. ახლა გამოიყენე წითელი ქაოსის ზურმუხტი და კიდევ უფრო გაათავისუფლე შენი ძალა. რა თქმა უნდა ნაკლს, აქ და ახლავე ჩემს მთელ ძალას გამოვავლენ. ეს ჩემი ახალი სუპერსონიკის ფაზაა. დიახ, დიახ. ღმერთო ჩემო, ეს დაუჯერებელია. ამ ძალით, ამ ძლიერებით ნამდვილად შევძლებ მთელი მსოფლიოს გადარჩენას. ასე რომ, მივდივარ. შადოუს რობოტი მზად იყოს. მე მას მთელი ძალით გავანადგურებ. და ბოლოს, აი აქ ვარ. Metal Shadow, დამიბრუნე ჩემი მეგობარი. თუ არ გინდა რომ პატარა რობოტის ნაწილებად გაქციო. ჰა-ჰა-ჰა, ნუ გამაცინებ. თუ გინდა შენი მეგობარი დაიბრუნო, უნდა დამამარცხო. მაგრამ ეს უნდა გააკეთო რბოლაში, ჩემს ფუტურისტულ რობოტულ ტრასაზე. რბოლაში, სადაც ყველაფერი შეიძლება. თუ მოახერხებ ჩემს გასწრებას და ფინიშის ხაზს ჩემზე ადრე გადაკვეთ, მოიგებ. კარგი, რბოლა, სადაც შეგვიძლია ვიბრძოლოთ. მომწონს, კარგად გცემ რომ გაგიკვირდება. ძალიან კარგი, მაშინ რბოლა იწყება. სამში, ორ, ერთი, დროა, წავედით! რბოლა დაიწყო. ვნახოთ შეძლებ თუ არა ჩემს დანწევას. ბევრად უფრო სწრაფი ვარ ვიდრე შენ. ამ სიჩქარით ეს რბოლა მთლიანად ჩემი იქნება. შენი მეგობარი და ზურმუხტიც ჩემები იქნებიან. ეი, ეი, ეი! ასე გაფრთხილების გარეშე რბოლის დაწყება არ შეიძლება. გამოუშვებ ჩემს მთელ ძალას და სისწრაფეს, რომ დაგეწიო. წავედით, წავედით! გგონია სწრაფი ხარ, მაშინ ამას შეხედე. აი ეს არის სუპერსონიკის სისწრაფე, ერთ-ერთ ყველაზე მაღალ ფაზაში. აი ასე. უკვე გაგასწარი სულელო. ახლა შენ თუ შეძლებ ჩემს დაჭერას, ვნახოთ. დიახ! რა ჯანდაბა! როგორც კი გაგასწარი, მაშინვე გამოიყენე შანსი და დამარტყი. ეს გინდოდა. წავედით, წავედით! უნდა მოვიკრიბო ყურადღება და რბოლა მოვიგო. სასიამოვნო იქნებოდა შენთვის კარგად მეცემა. მაგრამ ვინც რბოლას მოიგებს, ის დაიტოვებს შადოუს და ის მიიღებს ზურმუხტს. ასე რომ ჩემი მიზანი საკმაოდ ნათელია. არა, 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 მან ტრასიდან გადამაგდო. ეხლა ეს უკვე პირადულია. მიიღეს, დიახ, ასეა. დიახ, ძალა გინდა? აი მიიღე ძალა. დიახ, ახლა ვაპირებ რბოლის მოგებას. ვიფრენ რენ რაც შეიძლება სწრაფად. გამოვიყენებ მთელ ჩემს ძალას, მთელ ჩემს ძალასა და სიჩქარეს. დიახ, დიახ. წყეულო, მოდი მთელი ძალით. არა, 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 არ ვაპირებ დანებებას. არავითარ შემთხვევაში არ გავაკეთებ ამას. აი მიიღე ეს ძალა. წვავს, წვავს. მაშინ შენ სცადე, გამანადგურებელი დისკი. ხო, ნამდვილად იმოქმედა მასზე. მაშინ ახლა გავათავისუფლებ ჩემს სუპერსონიკის ძალას და დავასრულებ ამას. გინდოდა გვებრძოლა? აი მიიღე სუპერსონიკის ძალა მაქსიმუმზე. ახლა კი გაეთრიე აქედან. მე უნდა მოვიგო ეს რბოლა. წავედით, წავედით! ჰო! წამო, წამო! აქ სწრაფად გავიქცევი. ყველა მითითებას დავიცავ. ეს უკვე უნდა მთავრდებოდეს. ჰო, ჰო! წავედით. ბოლო ფრენა რომ წრე დავასრულო. აი ასე უნდა გაკეთდეს. იდეალური დაფრენა და ეხლა ფინიშის ხაზს გადავცდი. მე მოვიგე რბოლა. ჯანდაბა, შენ არ უნდა მოგეგო რბოლა. ახლა უნდა დაგამთავრო. მაგრამ ჯერ კიდევ არ გეღო. მოიცადე. მე მივხედავ ამას. აიღე სულელო, მე დამამთავრებს ეს რობოტი, ნუ გამაცინე. ეხლა შადოუ, მე გაგათავისუფლებ. დიდი მადლობა სონიკ, ბოლოს და ბოლოს ისევ თავისუფალი ვარ. საოცარი ხარ. ახლა გამოიყენე თეთრი ქაოსის ზურმუხტი. მისი მთელი ძალა კიდევ უფრო განგავითარებს. რა თქმა უნდა, ასე მოვიქცევი შადოუ. ყველა იხილავს სუპერსონიკის ნამდვილ ძალას. კიდევ ერთი ქაოსის ზურმუხტით. მომეცი შენი მთელი ძალა, ზურმუხტო, და გამზარდე საბოლოო ფაზამდე ასე. უაუ, ეს საოცარია. ახლა კი ამ ძალით იმ საბოლოო რობოტს მივხედავ. დაე მოემზადოს დოქტორ ეგმანი, რადგან სუპერსონიკი თითქმის თავის საბოლოო ფორმაშია. და აი აქ ვარ. მივედი ბნელ მიწებზე, მივედი ეგმანის ბაზაზე. ეხლა ეგმანის მიწაზე ვარ. გვიან მოხვედი. იმიტომ რომ ბოსმა უკვე გააძლიერა თავისი რობოტი ქაოსის ყველა ზურმუხტით. ახლა ალბათ ანადგურებს სამყაროს და ალბათ ეს საოცარია. სწორედ ამას ვამბობ. ამ ზურმუხტში უკვე დასრულებული ბრძოლაა. ასე რომ უმჯობესია არ დამიპირისპდე, თორემ მე არავისგან ვიღებ ბრძანებებს. თუ მართალია რომ დოქტორი ეგმანი აქ არის, რა ჯანდაბაა? ცხადი იყო, ასე მარტივად ვერ დამამარცხებდი. მოდი ვიბრძოლოთ მაშინ ქაოსის ზურმუხტისთვის. მიდი! სხეულო, ნამდვილი სცემას მოგიწყობ. მიდი, ეს არის სუპერსონიკის ძალა ამდენად განვითარებულ და წარმოუდგენელ ფაზაში. ნახე ჩემი ძალა! უა, ბუა, უა, რა ჯანდაბა! ისიც საკმაოდ ძლიერად უტყანს. რა უბედურება! არა, ვერ ვეხები მიწას. ეს საშიშია. უნდა ავიცილო მისი შეტევები. წავედით, წავედით! ვედით! ყველაფერს მახვედრებს, ყველაფერს! მაგრამ მეც მოგცდები, ამ ბრძოლას ვერ მოიგებ, არც დღეს და არც არასდროს. აი ეს მიიღე. დიახ, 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 ჰო, ჰო, დიახ. წამოდი, ნახე რა ძალა მაქვს. ხო, წავედით. ეხლა კი, უნდა ვისარგებლო და პირდაპირ ქაოსის ზურმუხტისკენ წავიდე. უკვე მაქვს. წყეულო, მელოდებოდა. რა ჯანდაბაა, მაშინ კიდევ დამელოდე. მე დაგამთავრებ იმ ზურმუხტის წინ, რომელიც ვერ დაიცავი. აჰა, მიიღე ეს და სადე. ესე იგი, წავედით. ჰო, რა ჯანდაბა! რა თქმა უნდა, ეს შეტევები არ ჭრის, რადგან მისი სხეული მეტალისაა. მაშინ უფრო ძლიერი უნდა ვიყო. ვერ დავნებდები და ბოლომდე უნდა დავიხარჯო. მიიღე ეს. შეიძლება ეს სხივები ბოლომდე ვერ დაგამთავრებენ, მაგრამ ეს კი ნამდვილად იმუშავებს. ახლა როცა ეცემი, სად ეს? დიახ. როგორც ჩანს არ გაჭრა. თუ დარტყმები არ მუშაობს და სუპერსონიკის ძალის სხივებიც არ ჭრის, მაშინ რა ჯანდაბა გავაკეთო რომ დავამარცხო ის? მგონი უკვე ვიცი. თუ ერთი არ მუშაობს და არც მეორე, მაშინ ორივეს ერთად შევაერთებ. ჩა, ჩა! შევქმნი შესაძლებლობას რომ გადამწყვეტი დარტყმა მოგაყენო. დიახ, დიახ! აი აქ ხარ, ეხლა კი, დადგა დრო რომ ამ პატარა რობოტებს ბოლო მოუღო. მოემზადე სუპერსონიკის გადამწყვეტი დარტყმისთვის. 1000%-იანი ენერგიით. ახლა. დიახ. მშვიდობით სამუდამოდ, სულელო რობოტო. დადგა დრო რომ ბოლო ქაოსის ზურმუხტი შევიწოვო. ნახე ჩემი სუპერსონიკის საბოლოო ფორმა, რომლითაც დავამარცხებ დოქტორ ეგმენს. ძალიან ვიზრდები და ძალიან ბევრ ძალას ვიღებ. დიახ, ეს საოცარია, დიახ. ასე მომწონს. ეს ძალა წარმოუდგენელია. ახლა კი ნამდვილად ვეღარაფერი და ვერავინ შემაჩერებს. მზად იყოს სულელი დოქტორ ეგმენი. მის რობოტს დავამთავრებ. და ბოლოს აქ ვარ. რა ჯანდაბა! უკვე დაიწყე ქალაქის განადგურება. ნუ მეტყვი რომ გვივიანია. ჰა, ტან, ტან! ზუსტად დროულად მოხვედი, რომ ნახო როგორ იწვის მსოფლიო. ეს ჩემი საბოლოო ფორმაა, რომლითაც მთელ მსოფლიოს გავანადგურებ და ჩემი გავხატო. ეს კი ჩემი სუპერსონიკის საბოლოო ფორმაა, რომლითაც ახლავე გადავარჩენ მთელ მსოფლიოს. მგონი მხოლოდ ერთი გზა დარჩა, რომ გადავწყვიტოთ რა მოხდება. მოდი აქ, ეს შენი დასასრულია. წინ! ვა! დაგანთავრებ, სანამ მსოფლიო განადგურდება. არ მოგცემ უფლებას გაანადგურო ეს მსოფლიო, რომელმაც ყოველთვის ასე კარგად მომექცა. მე ვარ სუპერსონიკი, ჩემს საბოლოო ფორმაში. ბოლომდე ვიბრძოლებ. ვა! ა! ა! ის ძალიან ძლიერია, მაგრამ მე მასზე უფრო ძლიერი შემიძლია ვიყო. ესეც შენ. არ დავნებდები. სხეულო ეგ გმანო. მოიყვანე ისეთი რობოტი, როგორიც გინდა. იყოს ისეთი დიდი და ძლიერი, როგორიც გინდა. ყველა მის დარტყმას გავუძლებ. წავედით, მოდი აქ. სად ეს? ეს ჩემი სუპერსონიკის სხივია. არა, არა, არ ვაპირებ დანებებას. არ ვაპირებ დაგთო ნება გაანადგურო ის სამყარო, რომელიც ასე სიყვარულით ავაშენე. ყველა ჩემი მეგობარი გადავარჩინე, ყველა ქაოსის ზურმუხტი მოვიპოვე და არა, აქ არ დავმარცხდები. ახლა აღარ დავმარცხდები, იცოდე. აი ესეც. თუ აქამდე მოვედი, ესე იგი შენს დასამარცხებლად ვარ აქ. ასე რომ მოდი. მოდი, სცადე რამე გამიკეთო თუ შეგიძლია. აჰა, ეს არის სუპერსონიკის სრული ძალა. ეს არის ის ძალა, რომლითაც გადავარჩენ სამყაროს და აღვადგენ წესრიგს. ეს. ეს არის ის ძალა, რომლითაც გაგანადგურებ, სხეულო მონსტრო. დიახ, დიახ. ახლა ან არასდროს. ახლა როცა უგონოდ ხარ. აქ ავალ. და აქედან გამოუშვებ ჩემს მთელ ძალას, რომ ავიცილო აპოკალიფსი. დიახ. აი ასე მომწონს, როგორც ჩანს მეტეორიტების წვიმა შეწყდა და როგორც ჩანს დოქტორ ეგმენი დაეცა და მისმა სულელურმა რობოტმა ვერაფერი დამაკლო. ახლა კი მსოფლიო მშვიდად ამოისუნთქებს. ხალხი შეძლებს მშვიდად ცხოვრებას და აღარაფერი და არავინ დაემუქრება მათ. და თუ რამე მოხდება, მე ყველას დავიცავ, იმიტომ რომ მე ვარ სუპერსონიკი.